ადამიანის უნობის დაავადებაზე რეაგირება სხვა ქვეყნის საშინაო საქმეებში ჩარევის პრინციპზე მაღლა დგას. საერთაშორისო თანამეგობრობის ამ საყოველთაოდ აღიარებული პრინციპის შეხსენება საჭირო ჩავთვალეთ შემდეგი მიზეზების გამო. ამასთანაც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა ჯონ ბასმა თავისი შეშფოთება და წუხილი გამოთქვა კონტროლის პალატის მიერ ჩატარებული ათობით მოქალაქის ათობით მოქალაქისათვის ახსნა განმარტების ჩამორთვების გამო, რომელიც აშკარად პოლიტიკურ ხასიათს ატარებდა, მიმდინარეობდა ადამიანის უფლებათა დარღვევით და მისდამი დაუცილებელი მოქალაქით. ჯონ ბასის განცხადებას ძალიან სწრაფად გამოეხმაურდნენ საპარლამენტო უმრავლესობის და პროსახელისუფლო მედიის წარმომადგენლები. ეხლა არ შეუდგებით იმ კითხვაზე პასუხის გაცემას, თუ რატომ არის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის გამონათქვამი უფრო მნიშვნელოვანი ვიდეო რუმინეთის ელჩისა, ამისათვის საკმარისია არა თუ მსოფლიო ისტორიის უკანასკნელი ხანების მსოფლიო ისტორიის ზეერეც ხონდა, არამედ მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე თვალის შევლებაც კი. ხოლო პროხარის სახელისუფლება 24 საათის რედაქტორს, რომელმაც ჯონ ბასის განცხადება საქართველოს საშინაო საქმეებში ჩარევად ჩათვალა, უნდა შევახსენოთ, რომ მსგავს პასუხებს იძლეოდა საბჭოთა ხელმძღვანელობა, როდესაც მას მიუთითებდნენ საბჭოთა კავშირში ადამიანის უფლებათა უხეშ დარღვევათა, დისიდენტების დევნის, მათი ფსიქიატრიულ საავადმყოფოებში მოთავსების, პოლიტპატიმრების არსებობის და ადამიანის უფლების სხვა უხეში დარღვევების გამო. მსგავს პასუხებს იძლევა და მსგავსად აფასებს ბელორუსიის პრეზიდენტი ალექსანდერ ლუკაშენკო მსოფლიო თანამეგობრობის შეშფოთებასა და კაცრ სანქციებს მის მიმართ ბელორუსიაში ადამიანის უფლების დარღვევის გამო. კიდევ ერთხელ შევახსენებთ ხელისუფლების წარმომადგენლებს და პროსახელისუფლო მედიის წარმომადგენლებს, რომ ადამიანის უფლების დარღვევაზე რეაგირება სხვა ქვეყნის საშინაო საქმეებში ჩარევის პრინციპზე მაღლა დგას. ამაზე მეტყველებს საერთაშორისო სამართალი, რომელიც ეფუძნება გაეროს წესდებას, აგრეთვე 1978 წლის ჰელსინკის საერთაშორისო დასკვნით აქტს, სხვა მნიშვნელოვან დოკუმენტებს. ამ დოკუმენტებში კაფიოთ არის ხაზგასმული, რომ ადამიანის უფლებებთან და ძირითად თავისუფლებებთან, დემოკრატიასთან და კანონის უზენაესობასთან დაკავშირებული საკითხები საერთაშორისო ხასიათს ატარებს და ისინი არ წარმოადგენენ რომელიმე კონკრეტული სახელმწიფოს საშინაო საქმეს.